სამშობლო, დედის ძუძუი არ გაიცვლების სხვაზე და ორი ტკბილია ძმობილო, მირჩევნის ორსავ თვალზე და როგორც უფალი, სამშობლოც ერთია ქვეყანაზე და მეტი სისრულით შეუძლებელია გადმოსცე სამშობლოს სიყვარული. წმინდა ილია მართალმა ასე დახატა ქართული სულის ეტრატი. ქრისტე ღმერთი ჯვარს ეცვა ქვეყნისათვის და ჩვენც ჯვარს ვეცვით ქრისტესათვის. ამ პატარა საქართველოს გადაუღეღეთ მკერდი და ამ მკერდზე როგორც კლდეზე დაუდგით ქრისტიანობას საყდარი. ქვათ ჩვენი ძვლები ვიხმარეთ და კირათ ჩვენი სისხლი. ერთი მუჯამი წარვა იყო და სი ხელი მოუჭირო სისხლი გამოვა კაპოხიერებული ესო. ქრისტიანობა ქრისტეს მოძღვრების გარდა ჩვენში ნიშნავდა მთელ საქართველოს მიწაწყალს. ნიშნავდა ქართველობას. დღესაც მთელ სამიერ კავკასიაში ქართველი და ქრისტიანი ერთსა და იმავე მნიშვნელობის სიტყვები არიან. გაქრისტიანების მაგიერ გეტყვიან, გაქართველდაო. როდესაც აბოხებულობს ქრისტიანობას ეს არაბი, ტომით არაბი ადამიანი, მას უკვე ჩვენ ქართველად ღებულობთ. და აი შემდეგი სიტყვები იოანე საბანიძის: ისმაილ ყოფილი და აც ქართველი. საქართველო მდებარეობს მსოფლიო ცივილიზაციათა კვეთის ცენტრში, როგორც ედემის ამოთხის გულში. ამ მცირე ტერიტორიაზე მთების, ტყეების, მდინარეებისა და სუბტროპიკების, მყინვარებისა და ნახევარუდაბნოების უჩვეულო შეხამებით თითქო კაცობრიული ლანდშაფტის მთელი სპექტრია აქ წარმოდგენილი. ჩემი თავი მეგონა ზღაპარში. მერთმა მიაყარა მადლი საქართველოს. მკერდი არ უშრება მიწას უსთვალოსა, უხვი მზე გამოდის ხალისით სართველოს, ბუღრაობს მწვანეზე და მართავს კალოსა. გათენდა თუ არა დილა და ესევე ღვთის მადლით ყვარში აღმოჩნდი. ძალიან უხსოვარ დროი შევქმენი თამბანი. ჩვენ წერთა ხეცხვამდე შევქმენით. დიდებული ამბანი. ჩვენში მიწა არ არის ბერწი. მის ნოყიერ ბელტებში ძალუმად ღვივის ქრისტეს სუნთქვა. ამით აიხსნება ქართველი კაცის განსაკუთრებული დამოკიდებულება მშობელი მიწის მიმართ. ქართველი გლეხი, ქართველი კაცი ისია შაყვარებული მიწაზე, დედასთან გაიგებული აქ მიწა და მიწაწყალი იმიტომ გიყვარს, რომ ჯერ ისე რომ ქართული არის. ჩვენი სუნი აქვს, ჩვენი სითბო, ჩვენ სისხლი ვარ ჩანთხეული შიგ და იმიტომ გიყვარს. აი, ეს განს და ეს ტაპეტასავით გადაეცემოდა ერთი ქართველიდან მეორეს. მამიდან შვილს, შვილიდან შვილიშვილს. ის უღრმესი ტკივილითაა ჩვენ სულიერ შრეებში ჩაფესვილი და ჩაქვითკირებული. არ მეგულება დედამიწის ზურგზე არც ერთი ქართველი, რომელიც ამ ამბის გაგონებაზე შინაგანად არ შეირხევა. ერთიანად არ აივსება სიყვარულითა და თავგანწირვით მშობელი მიწის მიმართ. და ამაშია სწორედ საიდუმლო საქართველოს გადარჩენისა. ჩვენში ეს უნებურ ღვივის, ღვივის თავისით. გაბრიელ ეპისკოპოსს ემუქრებოდნენ სიკვდილით. გაბრიელმა დააპირა საქართველოდან გახიზნა და ილია უთხრა, რომ შენ ვინ მოკლავსო, არ წახვიდეო. და გაბრიელმა უპასუხა: მე სიკვდილის არ მეშინია, მე უკვე მოხუცებული და საფლავის პირას ვდგევარ ისედაც. მე მეშინია ერმა ეს ცოდვა არ დაიდოს თავის თავზე. და ილია მანუგეშა: არა, შენ ვინ მოკლავსო. გავიდა რამდენიმე წელი და ილია მოკლეს. მეოცე საუკუნე ყველაზე სამარცხვინოა საქართველოს ცხოვრებაში. ქართველმა კაცმა მოჰკლა ერის მამად წოდებული ილია ჭავჭავაძე და შემდეგ საკუთარი ხელით დაანგრია ეკლესია მონასტრები, შერყუნა ჯვრები, ხატები, წმიდანთა ნაწილები. და შედეგმაც არ დააყოვნა. 90-იან წლებში დაიწყო სამოქალაქო ომი. საქართველოს დედაქალაქი თბილისი ქართველების ხელით იქნა იავარქმნილი.
1993 წელს კი დაიწყო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა. ამ დროს აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარედ დაინიშნა ჟიული შარდავა. სოხუმში წასვლის წინ ის ამბობს ისტორიულ სიტყვებს. წაუსვლელობა არ შეიძლება. სჯობს ამომ შევეწიროთ და მომავალი თაობა გადავარჩინოთ. ჩვენი თაობა ისედაც ვალშია მათ წინაშე. ჯვართამაღლება დღეს, 27 სექტემბერს სოხუმი დაეცა. აქვე გასაშტერებელი ამბავი. ჟიულის შეეძლო უნებლად გამოსვლა, მაგრამ მან სოხუმი არ დატოვა. ესე იგი, მას შინაგან გადაწყვეტილი ჰქონდა თავისი თავის მსხვერპლად გაღება. და ეს გადაწყვეტილება გამოდგა ურყევი. ჟიული შარტავა მოიძია სიკვდილი. მოიძია სიკვდილი სამშობლოსთვის. ამას მოწმობს მეუფე კალისტრატეს მოგონებაც. მარტო რომ დავრჩით ოთახში, ჟიული ხატებთან მივიდა და უფალს გულმხურვალედ შესთხოვა. ღმერთო, ყველას ნაცვლად მე დამსაჯე. ოღონდ ჩემი სამშობლო გადამირჩინეო. ჟიული შარტავას პატიოს ნებასა და შინაგან სიმართლეს ადასტურებს ის ფაქტიც, რომ დაცვის წევრებიც მასთან დარჩნენ ბოლომდე და მასთან ერთად მოიძიეს სიკვდილი ერთგულებისა და ქართული იდეის გადასარჩენად. გარდაცვალებიდან რამდენიმე თვის შემდეგ საპატრიარქოში მოვიდა უცნობი ავტორის წერილი. მან არ იცოდა, რომ ის აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარის წამებას ესწრებოდა. წერილში ეწერა: გამაოცე ამ კაცის სიმამაცემ, თავისი ქვეყნის სიყვარულმა. მისი სახელი ასანთის კოლოფზე დავწერე, რომ იცოდეთ, როგორი გმირები ჰყავს საქართველოს. ჯერა, ასეთი შვილების გამზრდელი ერი არ გადაშენდება. თუ შეგწევს ძალა ბრბოში იყო და დარჩე კაცად. მეფეებს ახლდე და გახსოვდეს ყოველთვის ხალხი. შენი ღირსება არ დაკარგო არასდროს, არსად. ტერმოყვარესთან პირდაპირი იყო და ლაღი. თუ შეგწევს ძალა გაიაზრო ყოველი წუთი. აზრით დატვირთო სამოცივე ფეხმარდი წამი. მაშინ შენია ჩემოკარგო ეს მიწის ბურთი. ადამიანიც მაშინ გქვია და გერქვას. ამინ.